ჩმორმა ხუილომ გუშინ პირდაპირ განაცხადა, რომ სომხეთს ემუქრება რა. ანუ ხომ გახსოვთ უკრაინაში როგორ დაიწყო ეს მოვლენები ქვეყნის ევროკავშირისკენ სწრაფითო. ანუ სომხეთსაც დაემუქრა, რომ უკრაინიზაციით. ეს რა არის არჩევნების წინ არის კონვულსიების გამოხატულება. ხსენებათ, მომდევნო თვეში სომხეთში საპარლამენტო გადამწყვეტი ისტორიული არჩევნები იქნება, რომლითაც ეს ქვეყანა საბოლოოდ დაიხსნის თავს რუსული ბოსლის მდგომარეობიდან და აირჩევს ისევ ფაშინიანის პარტიას, რომელიც ქვეყანას ევროკავშირისკენ წაიყვანს. აი ეს არის. დაგიძველდა მეთოდები მურტალოო რო იტყვიან, დაგიძველდა მეთოდები ხუილო, ჩმორო, მეტი არაფერი შეგიძლია მუქარის გარდა. ჩაჯმულო გუშინ ნახე 9 მაისს, ვინც ხარ და რაც ხარ და დედას გეტყნება..